მაგის ალბათ მე გახლავართ ინუში ხლაძე. სულ მალე ახალი წელია. ჩვენ გვეულდება 21 დეკემბერს არქეოლოგიურ სანახაობად თბილისის ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში. ეს გახლავართ საფოსტოლიჯისი. და ასევე ამ მეჯლისზე ასოციაცია საქართველოს ქალბატონები აჯილდოებს წარმატებულ ქალბატონებს. ჩვენთან დღეს სტუმრად იმყოფება არქეოლოგიური წარმატებული ქალბატონი, რომელსაც სულ მალე მიენიჭება წოდება საქართველოს ქალბატონი. ლამას ინგაპლესი. გამარჯობა, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. დამდეგს გილოცავთ ყველას, შენ გილოცავ ჩვენს ოპერატორს, რა თქმა უნდა მსმენელებს და მაყურებლებსაც. და უღმესი მადლობა, რომ მე ვარ ნომინანტი და მოუთმენლად ველი 21 დეკემბერს, რომ ეს საპატიო წოდება საზეიმო ვითარებაში მივიღო. დიდი მადლობა ნამდვილად. მადლობა შენ, რომ ესეთი არეჩოლებრივი ადამიანი ხარ და საკმაოდ წარმატებული ხარ შენ სფეროში, ესე ვთქვა, ცდილობ მონახევრი. ცდილობა გამინდის, მაჩაც ვიტყოდი. კინგა, საყვარელო, მე მაინტერესებდა, სულ მალე ახალი წელია და შენი საახალწლო რჩევები ჩვენ ზოგადად საზოგადოებას, რას ვრჩევდი შენ საახალწლო ტრაფერებში შეიმოსონ, გაქვს თუ არა რამე ტრადიცია საახალწლო, გაგვიზიარე შენი აზრი. ტრადიცია პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ოჯახთან ერთად საყვარელ უახლოეს ადამიანებთან ერთად შეხვედრა. ალბათ ეს ყველა ქართველს გვაქვს ასეთი ტრადიცია, ამის გარეშე ახალი წელი არ არსებობს. ასეთი ოჯახური დღესასწაულია. ჩვენ ვიცით, რომ გოჭის წელი მოდის და თანაც მიწისფერი გოჭისო და მიწისფერი რა ფერია? ყავისფერი, შავი. Ну, პრინციპში მიწა სხვადასხვა სხვადასხვა სოფტი შეიძლება ხო მოკრია სოფტი ეგრეთ წოდებული. თუმცა რა მე ვიტყოდი, რომ თუ კითხვენ ამ რჩევების გჯერავთ და გაქვთ ამის სურვილი, რომ მიხვეთ ამ რჩევებს. მე ვჯერა ინგაბლესის. კი, რა თქმა უნდა. თუ არადა ჩემი აზრით, მთავარია თქვენი განწყობა, ის ფერი და ის სამოსი, რაც თქვენ გახარებთ, რაც კარგ ხასიათზე გაყენებთ და რაც თქვენ სულსა და გულს აბედნიერებს, ის ფერი ჩაიცვით, შემოკარგებო. მე მაინტერესებს ინგაბლესი, როგორ ხდება ახალ წელს? თუ გაინგა რამე ტრადიცია, როგორ შეხვდები ლევანდელ ახალ წელს? შენ ლევანდელ ახალ წელს ჩემს ახლად გარემონტებულ სახლში შეხვდები და ძალიან ბედნიერი ვარ ამით. და ტრადიცია მაქვს ძალიან ჩვეულებრივი და ტრადიციული. ეს არის პატარა შემწვარი გოჭი და ძალიან მიყვარს ასფალტისფერი. ზოგადად არა დაბრაწული გემრიელი, როგემრიელი ეს გოჭი ვიცი, მაგრამ ამ წელს არ შეიძლება გოჭი და შესაბამისად გოზინაყი, საცივი და ასე შემდეგ. ძალიან ტრადიციული და შეიძლება მოსაწრენიც იყო, მაგრამ ასია და რა უკნა. არავშევს რა, მე მგონი შემდეგი წელი ისევ დაბრაწული გოჭები გოვდება ჩვენ სუფრაზე. რა თქმა უნდა, ერთი წელი გავისვენოთ. აუცილებლად. გოჭის ხორცის გარეშე. შენ საქმიანობასთან დაკავშირებით თუ არსებობს რაიმე ტრადიცია? ტრადიცია არსებობს, დიახ, სწორადაც რომ ყოველ ახალ წელს, აი უკვე მეოთხეჯერ ვატარებს საახალწლო სემინარებს, სურვილების ასრულების სემინარები. ანუ ეს არის სურვილების ასრულების ფსიქოლოგიური, ენერგეტიკული ტექნოლოგიები, NLP ტექნოლოგიები, ჩემი გამოცდილება და ერთი სიტყვით, სწორად როგორ უნდა ჩავფიქროთ სურვილები და ასევე ჩემს მსმენელებს საახალწლო თავაზობ ხოლმე ვიზუალიზაციის რუქის შექმნას. მოგეხსენებათ, ეს არის ერთგვარი დაფა, ანუ სინამდვილეში ვატმანის ქაღალდია, რომელზეც ჩვენს სასურველ გამოსახულებებს, აი რაც მინდა, როგორი სახლი წმინდა, როგორი კაბა წმინდა, არ ვიცი, როგორი ბრილიანტის ბეჭედი წმინდა, როგორი წარმატება წმინდა, როგორი ოფისი წმინდა, კი, კაბები, ფეხსაცმელები, მანქანები, მათ შორის არამარტო ნივთიერი, არამედ ურთიერთობები რა გინდა, რომელი ქვეყნები გინდა რომ ნახო, ერთი სიტყვით თავისი ალგორითმი აქვს ამას, ამას ვაკეთებ თოლმე სპეციალურ ენერგეტიკულ პრაქტიკებსაც დავურთავთ იმისათვის, რომ აი ეს წარმატების და ასრულების ენერგია ჩავაქსოვოთ ამ ჩვენს ვიზუალიზაციის რუქაში და
აი ეხლა ჩემი მსმენელები უამრავ იმწერს რომ თითქმის 80% შესრულდა შაშანდელი რუკიდან წელს უნდა გავაკეთო რომელ დღეს გავაკეთო თინკა რომელ დღეს ჯობია სასწრაფოდ ვაკეთებ ფროგას კი იცი რა საინტერესო და სასიამოვნო რაღაცაა ინგა შენ ძალიან დიდი სახალხო სიყვარული გაქვს სოციალურ ქსელებში ბევრი აზიარებს შენ მიერეს თქვათ შენი საავტორო სემინარებს დიახ სემინარები იქნება თუ გამონათქვამები იქნება რჩევები იქნება რა არის საჭირო რომ ახდეს სურვილი ბევრი რამ არის საჭირო ბევრი შემადგენელი ნიუანსია პირველ რიგში ჩემს ჩვენს მაყურებლებს ვეტყოდი რომ პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ რა გვინდა გასაკვირია მაგრამ ადამიანის უნარზე არ იცის რა გვინდა და მეორე რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად ჩამოაყალიბო ხო აი ეს მაგალითი ყოველთვის მომყავს ხოლმე მინდა მეტი ფული გახვედი გარეთ თათთეთრიანი იყოვე ეს გინდო და აშკარად არა მინდა ჯანმრთელობა ვიღაც შემოვიდა შემოგიტანა ჟურნალი ჯანმრთელობა ეს გინდო და არა სამყაროს ასეთი კანონი არსებობს რომ რაც შეიძლება იყოს გაგებული არასწორად ის აუცილებლად იქნება გაგებული არასწორად არ ესმის არც ჩვენს ქვეცნობიერს და არც მაღალძალებს და არც სამყაროს ქარაგმები გადატანი თითქმები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაქსიმალურად ზუსტად მაქსიმალურად დაზუსტებით მაქსიმალურად აი რომ ზედმე კითხვაც რო აღარ გაჩნდეს ხო აი როგორი და აი ეს მინდა და აი ესეთი და დავამატებდი მესამე ძალიან მნიშვნელოვან მომენტს ეს არის ის რომ ჩვენ რაც არ უნდა ვინადროთ ეს იქნება მატერიალური თუ არამატერიალური ხო პირველ რიგში ყოველთვის უმთავრესია რომ იყოს ჯანმრთელი იყო ცოცხალი იყო ბედნიერი ამ შენი ახდენილი ოცნებით იმიტომ რომ შეიძლება ოცნება და სურვილი ახდეს მაგრამ ისეთ პირობებში რომ არანაირი ბედნიერება არ უნდა როგორ შეიძლება ადამიანი იყოს ბედნიერი შეიძლება ადამიანი შეიძლება გახდეს ადამიანი სინამდვილეში ამ ადამიანების უმრავლესობას გონია რომ ბედნიერება არის რაღაცა ნივთებში და გარემოვლენებში მატერიალური სინამდვილეში ეს არის ჩვენში და შეიძლება ადამიანი სრულიად ბედნიერი იყოს და არ ქონდეს მას მილიონები ოქრო ბრილიანტები და ასე შემდეგ არამედ რაღაცა ძალიან ჩვეულებრივი გასაგებია რომ კომფორტი და ელემენტარული რაც ადამიანს არსებობს ჭირდება ეს აუცილებელია მაგრამ ეს ბევრ ადამიანს აქვს, მაგრამ ბევრი არ ამბობს, რომ ბედნიერი ვარ. რატომ? იმიტომ, რომ შიგნით არის და ეს არის რაღაც ასეთი ფსიქოლოგიური მომენტი, ეს არის ადამიანის შინაგანი განწყობა, მისი ასე ვუწოდებ თანამედროვე პროგრამისტული ენით სეტინგები, ხო, აი შინაგანი მომართულობა, როგორია? ეს აღზრდაზეა დამოკიდებული საგვარეულოზე, განვლილ ცხოვრებაზე და ბევრ რაღაცაზე. ვითარებით მაგრამ ჩვენ ზუსტად ამაში ვეხმარებით ჩემს კლიენტებს, ჩემს მენელებს, რომ მიუხედავად გარემო ვითარებისა, მოიპოვო შინაგანი ჰარმონია. და ამას როდესაც მოიპოვე, მე გარე სიტუაციებსაც ძალიან ადვილად უმკლავდები და აი ამ ბედნიერების შეგრძნება, ну კარგი ბედნიერება თუ არა, კმაყოფილება მაინც. ანუ კარგად წნარად კმაყოფილად ჰარმონიულად იყო შიგნით, არ იყოს ეს რაღაც აიწონა და აიწონა, არ იყოს შინაგანი ბრძოლები, ხო? აი ამას მაინც რომ მივახციოთ. განმეორდები შენ გაქვს ძალიან დიდი სახალხო სიყვარული სოციალურ ქსელებში, რაც საკმაოდ რთული მისაღწევია. როგორ შეიძლება როგორ შეიძლება ადამიანმა მოიპოვოს სახალხო სიყვარული და რა არის წარმატების ფორმა? მე ვიტყვი რომ ეს სახალხო აღიარება, ცნობადობა და სიყვარული ხო მოვიდა მიზან მიმართული გეგმაზომიერი მუშაობის შედეგად. ეს არ მოსულა ერთ დღეში, ეს იყო ეს ცალკე ალგორითმი და ცალკე ცოდნა როგორ გააპიარო და როგორ დაარეკლამო შენი თავი, როგორ შექმნა ეს ცნობადობა. Ну, ამასაც ვასწავლით სხვათა შორის ჩვენს ცენტრში, როგორ გააკეთო შენი ცოდვის მონეტიზირება ინტერნეტის მეშვეობით. ამის კურსებიც გვაქვს თან რეკლამა ჩავაგზავნე. ხო და მეორე ალბათ ჩემი აზრით ის არის რომ ადამიანები გრძნობენ რომ მე აბსოლუტურად ალალად
და მთელი გულისყური და ინტერესი ვეპრობი ჩემს საქმეს. არ შემოდის არც ერთი წერილი, დღეში ათეულობით წერილი შემოდის ჩვენს ცენტრზე, რომელსაც პასუხი არ გაეცეს. თანაც ყველაფერი ის ცოდნა, რასაც მე ვთავაზობ ჩემს სმენელებს, ეს არის ის ტექნიკები, რომლებიც მე ჩემს თავზე გავიარე, რომელმაც მე მომცა შედეგი და უკვე ამის მერე ვთავაზობ სხვა ადამიანებს. და აი ამ არასიყალბეს როგორ არის, როგორ თქვა სწორედ. ხო, არასიყალბე. ხო, ამას გრძნობენ ადამიანები, რომ აი ეს სრულ არ არის ყალბი. კი, არ არის ყალბი და აი გულიდან მოდის და რეალურად მე ვფიქრობ, რომ დიდხანს ვეძებდი პროფესიას, ხო, უამრავი პროფესია გამოვიცვალე. აი უამრავი არა, მაგრამ ესეთ შვიდი კი იქნება ალბათ. უნდა გადავთვალო და მივახციე ჩემს მისიას, ამოვიცანი შემიძლია. რა დიდი პლუსები ამ ცენტრში, რა შეიძლება მისცეს საზოგადოებას, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ერთად ვხდით ამ საზოგადოებას. რა თქმა უნდა, საზოგადოების განწყობას. შენი ცენტრი არის ერთ-ერთი საყრდენი ამ საზოგადოების. ესე იგი, მე ვთვლი, რომ ჩვენი ცენტრის პირველი და უპირობო დიდი პლუსი არის ის, რომ ჩვენ მუშაობთ ონლაინ. იმიტომ რომ უამრავი ადამიანი ცხოვრობს თბილისის ფარგლების გარეთ, უამრავი ადამიანი ცხოვრობს საზღვარ გარეთ, სხვა შორის 9000-ზე მეტი ჩვენი კლიენტები და მსმენელები არიან ემიგრანტები, მოგეხსენებათ ემიგრანტები, როგორ მძიმე პირობებში იმყოფებიან და საშრომად არიან წასული უმეტესობა. კი, ცალკე ნოსტალგია, ცალკე მოწყვეტილობა, აქაურობა, ცალკე იქაური პირობები არც თუ ისე დახინებული ზოგიერთისთვის ალბათ. და ამ ადამიანებს აქვთ იმის საშუალება, რომ აი ეს ფსიქოლოგიური დახმარება მიიღონ ონლაინ ინტერნეტის მეშვეობით, თუნდაც სამშობლოდან საკმაოდ შორს იმყოფებოდნენ, ხო? მეორე მომენტი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს როგორც უშუალოდ, როგორც მომხმარებლისთვის, ხო, აი ადამიანი არ არის საერთო ფსიქოლოგიის საქმის კურსში, რა ხდება, როგორ მოგწერა კითხვაზე პასუხი, თქვა რომ ესა და ეს პრობლემა მაქვს და შესაბამისად შეფთავაზე პროგრამები. პროგრამები არის ჩანაწერების სახით, ადამიანი იძენს და პროგრამა ეგზავნება. ამ ვიდეოების მეშვეობით ის თავის თავზე მუშაობს. ანუ ძალიან ხშირად უჭირთ, ხო, უჭირს, რომ აი ვიცესთან მიხვიდე, გაიხსნა შენი გულის ტკივილი, უთხრა. ამ შემთხვევაში ეს შენ თავთან მუშაობ და იღებ შედეგებს. თუ რამ კითხვა გაჩნდა, იწერებიან, რა თქმა უნდა, პასუხობ. რა თქმა უნდა, არის იმის საშუალებაც, რომ უშუალოდ ისევ და ისევ ინტერნეტის მეშვეობით იმუშაო და ვიდეოს არის მეშვეობით ჩვეულებრივი კონტაქტი გამოდის, პირისპირ უყურებთ ერთმანეთს სპეციალისტი და კლიენტი და ასეთნაირად მუშაობთ. და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი მეოთხე მიმართულება, ეს არის უკვე პროფესიის შემსწავლელი პროგრამები. ჩვენ გვაქვს კოუჩინგის სკოლა, სადაც ვამზადებთ კოუჩებს. ესეც ონლაინ ხდება, ცოტა რამ პროფესიულად შეიძლება. კოუჩინგის სკოლა არის ერთ-ერთი პირველი საქართველოს, შეიძლება თვათ პირველიც, არ დამიზუსტებია, და ჩვენ ვასწავლით კოუჩის პროფესიას. ანუ როგორ მიიღო ადამიანმა ის შედეგი, რა შედეგიც გინდა. კოუჩინგთან ერთად პრაქტიკული ფსიქოლოგიაც შეისწავლება, იმიტომ რომ კი ბატონო, კოუჩინგის მეშვეობით დაინახავ მიზანს, დაინახავ გზას ამ მიზნისკენ მიმავალს, მაგრამ თუ შენში არის რაღაცა ფსიქოლოგიური ბლოკი, სტრესი და ასე შემდეგ, ვერ მოძრავებ, თუნდაც მშვენიერი გეგმა გქონდეს, ამიტომ ფსიქოლოგია გვეხმარება აი ამ ბლოკების განეიტრალებაში. აქაც სწავლა ხდება ონლაინ და აგერ უკვე მეოთხე ნაკადი, დავიწყეთ ერთი წლის უკან, ცოტა მეტი, და აგერ უკვე მეოთხე ნაკადი სწავლობს და თებერვალში მეხუთე ნაკადი დაიწყება. ცოტა რამ მადლიერი კლიენტური შესახებ. მადლიერი კლიენტურა, ესე იგი, ყოველდღიურად მოდის წერილები. მადლიერების წერილები, ინგა მადლობა, რამდენი რამ დამანახეთ, როგორ გავერკვიე ამ ტექნიკების მეშვეობით, რაღაცა სიტუაციები გამოვასწორე, წინსვლა მაქვს, წარმატება მაქვს. აი ეხლა დავამთავრეთ პროგრამა მიღწევატორი, სამთვიანი პროგრამა, სადაც ადამიანები ჩემი და კაპიტნების მეშვეობით, ეს კოუჩინგის სკოლის კურსდამთავრებულები არიან კაპიტნები, პირადი სესიებით თუ საერთო სემინარების მეშვეობით, გეგმა, გეგმის მიხედვით მოძრაობა, წისვლა, ბიზნესის მიღწევა და იმ ხელა წისვლა ქონდა ზოგიერთს, ზოგს ნაკლები, ზოგს მეტი, მაგრამ აი თვითონ
წლების განმავლობაში 30 წლის ვარ, 40 წლის ვარ, ასეთი წლის ვარ მქონია. დიახ, აი ასეთ შედეგებს ვადებინებთ და ისე ვიტყვი, რომ ყოველდღე მოდის მადლიერების წერილები. თანაც არა მარტო მათგან, ვინც ვთქვათ ფასიან პროგრამებში ერთვება, არამედ უამრავი ვიდეოებს ჩემი YouTube-ზე, Facebook-ზე შეგიძლია თიხილოთ რჩევები, სხვადასხვა სიტუაციების გარჩევები და ასე შემდეგ და აი ეს ვიდეოებიც ეხმარება ადამიანებს, რომ დაინახონ გზა და გამოაღწიონ თავისი პრობლემებიდან. მე მაინტერესებს, რა ფასეულობები აქვს კლინიკას. კლინიკა არის ცენტრია. გასაშავად, რა ფასეულობები აქვს ცენტრს? ცენტრის ფასეულობებია პირველ რიგში პიროვნების პატივისცემა. თვითონ კოუჩინგი როგორც პროფესია მოისაზრებს იმას, რომ არ არსებობს სუსტი ადამიანი, ძლიერი ადამიანი, ცუდი, კარგი ადამიანი, არის ადამიანი, რომელსაც სჭირდება დახმარება და შენ უბრალოდ ეხმარება. ხო, გეგმავთ გაფართოებას? კი, გეგმავთ გაფართოებას. მაქვს ასეთი სურვილი, რომ კოუჩი, როგორც პროფესია შევიტანოთ პროფესიათა ნუსხაში, ამერიკაში, ევროპაში, რუსეთშიც უკვე არის ეს პროფესია, პროფესიათა ჩამონათვალში, სახელმწიფოს მიერ აღიარებულ პროფესიათა ჩამონათვალში. საქართველოში ჯერ არ არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ აუცილებლად ჩვენი ძალისხმევით ეს მოხდება და მინდა დიდი სერიოზული ინსტიტუტის, სრულფასოვანი ინსტიტუტის ჩამოყალიბება. Ну, ეს რა თქმა უნდა ერთი და ორი დღის საქმე არ არის, მაგრამ თავარია მომდომება, ძალისხმევა და ყველაფერი იქნება. ინგა, მე მაინტერესებს საერთოდ თქვენი როგორც სპეციალისტის აზრი, თუ რამეზე გავლენას ყובה ადამიანზე ახდენს და მაგალითად საახალწლო სუფრა სულმალე ჯანსაღი თუ გემრიელი და არაფერს. მოდი გემრიელი და ჯანსაღი იყოს. რა თქმა უნდა, ხომ მე ექიმი და დიეტოლოგი არ ვარ, მაგრამ რა თქმა უნდა, შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ვართ ის, რასაც მივერთმევთ, ეს გამონათქვამი აბსოლუტურად მართებულია და რა თქმა უნდა, სწორი ყובה, ჯანსაღი ყובה და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესი ელემენტარულ რაღაცას ვეტყვი, როდესაც ჩვენ ვარჯიშობთ, ჩვენს ორგანიზმში გამომუშავდება ანტიდეპრესანტები, რომელიც არის ყველა ქიმიურ აბზე და ანტიდეპრესანტზე საუკეთესო რა. ამიტომ თუ ატყობთ თქვენ თავს, რომ ვერ ხართ ხასიათზე, ელემენტარული ჩქარი ნაბიჯით გასეირნება. ეს უკვე ძალიან კარგ შედეგს მოგცემთ და დაგაყენებთ კარგ ხასიათზე. თანაც ჩვენი კუნთები ისეთნაირად არის მოწყობილი, რომ რაც უფრო მეც ვამუშავებთ, ხო, მით უფრო მეტი ენერგია გამომუშავდება. ანუ თუ კი უჩივი ენერგიის ნაკლებობას, მალე იღლები, ისევ და ისევ უხასიათოდ ხარ, ხო, მოძრაობა, არ ვიცი, შეიძლება ცეკვა გიყვარს, შეიძლება ძუნძული, შეიძლება ცურვა, რაც თქვენთვის მისაღებია. აუცილებლად უყვართ რა ცეკვა, კალბატონი ინგაბლეს. ძალიან მეყვარს მე ცეკვა და ძალიან მეყვარს ცურვა. არაჩვეულებრივია თქვენი ასოციაცია, როცა გაიგეთ, რომ საქართველოს კალბატონი გახდებით სულ მალე. რა თქმა უნდა, ძალიან გამეხარდა, მოუთმენლად ველი ამ დღეს. ესეთი საპატიო წოდება და ამაღად უნდა ვატარო ეს წოდება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ არჩევანისათვის. მე ვიცი, რომ ბევრი რეგალიები და ჯილდოები გაქვთ თქვენ, თქვენ ცენტრს. მინდა უსმო ყოველივე საუკეთესო, როგორც ჩვენი ინგაბლეს, ასევე მის არაჩვეულებრივ ცენტრს და თქვენი საახალწლო მიმართვა საზოგადოებას. ინგაბლესისგან არჩეული წარმატებული ცენტრის გზავნილი, ესე ვთქვათ, საზოგადოებას. მინდა მიულოც სრულიად საქართველოს მომავალი ახალი წელი და შობა, დამდეგი ახალი წელი და შობა. მინდა გისურვოთ ყველაფერი საუკეთესო და მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი თქვენს ხელთ არის, ამიტომ არასოდეს არ დაუშვათ ხელები. მე მინდა გისურვოთ მშვიდობა, სიყვარული, სიკეთე და ფუხთეს მრავალჟამირი საქართველოს სულეთ მსოფლიოში. დიხარ.